ახო ვერი საქმიანობა უფრო ინტენსიური საქმიანობა და გვაქვს სურვილი და გვექნება მცდელობა რომ რეალურად ორი მნიშვნელოვანი დარგი რომ საფუძვლის სადაზღვო და კონსადაზღვო საქმიანობა გახდეს როგორც სამეცნიერო დარგები წინააღმდეგ შემთხვევაში ფიქრობ არც ერთ ქვეყანას დიდი პერსპექტივა არ გააჩნია იმ ქვეყნებს რომლებსაც არ ექნება განკუთვნილ მეცნიერულ მუშაობებს არამარტო გამოცდილება, მათ შორის სამეცნიერო კონფერენციები და სხვა მნიშვნელოვანი შედეგები შემდეგ, რომელიც ყოველთვის მოყოლაფორმე სამეცნიერო საქმიანობას. ერთი ძირითადი რაც მინდა კიდე ვითხრათ, ის გახლავთ, რომ კატეგორიულად გამორიცხული იქნება ჩვენ საქმიანობაში უცხო გრანტებზე დამოკიდებულება, წასახად ვაფიქსირებთ პოზიციას, რომ ამ მიმართულებით, როგორც საქართველოს სასწავლო პროცესების უზრუნველყოფა შეიძლება უცხო ქვეყნებში, ისე ამ მიმართულებით ვფიქრობ, რომ უცხო ქვეყნების მიერ დაფინანსებული საგრანტო პროგრამები არ იქნება მიზანშეწონილი სამეცნიერო მუშაობისთვის. იმიტომ რომ ეს არის დარგი, რომელიც უმეტეს შემთხვევაში სტუდენტ საიდუმლო და საიდუმლო კრიტერიების სამეცნიერო ნაშრომებს მოიცავს და შესაბამისად ერთ-ერთი იმედი იმისა, რომ ეს პროექტი განხორციელდება როგორც ქართული პროექტი, ეს არის სახელმწიფო და საზოგადოება, რომელიც დაინტერესებული არის ქართული ეროვნული სახელმწიფოს გაძლიერებისათვის. მინდა კიდევ ერთხელ მადლობა მოგახსენოთ მოკლედ საკონფერენციო რეჟიმი ქვეყნებანი სახით, რომ მარცხთიანი მოხსენებით გამოვა და მოხსენებელი შემთხვევის დრო შეზღუდული არ არის, მოხსენებელი როგორც კი დაამთავრებს მოხსენება შეგვიძლია შემთხვევის დავსვა. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და ისურვებ წარმატებას.